აუ, ჰუდები ხო წამართვეს, მერე ჩემი სანათი გაიტანეს ოთახიდან და ეხლა ჩემ ფეხსაცმელებზე გადავიდნენ. შავ პარასკევს მოეღება ბოლო ამ ყველაფერს. 28 ნოემბერს ისტ პოინტში მოდის დღე, როდესაც გელას თავისი ნივთები უკან უნდა დავუბრუნოთ. თანაც იაფად. პირველი გაჩერება იქნება ფაქტორი. ფაქტორიში მხოლოდ 28 ნოემბერს 40%-მდე ფასდაკლება. ამას დამატებული ფიქსირებული 20%, თიბისის ახალი ბარათით გადახდისას დამატებით კი 30%-იან ქეშბექს მიიღებთ. ყველაზე მთავარი, ეს შეთავაზება ისტ პოინტში არსებულ ყველა დრესაპის მაღაზიაზე ვრცელდება. მეორე გაჩერება დომინო 28, 29 და 30 ნოემბერს 50%-მდე ფასდაკლება დაგხვდებათ. ასევე მცენარეებზე 30%-იანი ფასდაკლება იქნება. კიაბიში 150 ლარზე მეტ შენაძენზე 20%-იან ფასდაკლებას მიიღებთ მთელ კოლექციაზე. ჩემს საყვარელ ზიპიში 28 ნოემბერს სრულ კოლექციაზე 50%-მდე ფასდაკლება გელოდებათ. ამას დამატებული 30%-იანი ქეშბექი თუ ახალ TBC ბარათს იყენებ. მოდი ისტ პოინტში 28-30 ნოემბერს და შეიძინე ყველაფერი რაც გიყვარს. შენთვის, ოჯახისთვის ან მეგობრებისთვის ძალიან დიდი ფასდაკლებებით. ცადე ახალი სტილი? ან დაიბრუნე ძველი.